ბატონს განახეთ შენა. ბატონების დედის ეგო ბრძანდები. ნუ იგინები. ვიგინები კი დედის მე ვინც მე წინააღმდეგ წავა იმის. თქვენ წინააღმდეგ რატომ მოდიოდი? რომ მოვედი და გადაღება. რა ძმაო რა მოდიოდი? რა არ შეიძლება რომ ისე მოვიდე. არ შეიძლება. წადი აქ ხალხი არის რა. აქ რომ მადიხარ? გაფურთხებთ. გაფურთხებ კი არა მაიწმინდებ. Hang on! ამდენი მოთმინება დამთავრდა, უნდა შემოვიდე ამაღამ შენში. მოდი, მოდი ჯიგარო. არი! რა კეთილი 58! 48! მოგესალმებით, შეყვარებულო ქალბატონო ინგა. საღოლ ყლეო? გეტყვით, ეს უმაღლესი მამაჩემა სულხან კვერნაძემ გახსნა და მე არ მომაბარა სამართავად. ასე მითხრა შვილო, საბაო, ამათ ძალიან ნუ გადაყვებიოთ, ანუ ამათ სწავლა კი არა, მაიმუნობა და ვირიშვილობა უნდათ. მეტი არაფერზე ესენი არ ფიქრობენ რა. დაამთავრებენ უმაღლესს, მერე ზოგი ტაქსაობს, ზოგი დაბოზაობს, რავი, რას გაუგებ ამათ და რათ უნდათ ეს დიპლომი ვერ გავიგე. ამ ქათმის ხორცი, ტორტი, ნამცხვარი, ბანანი. ეგ რესტორანში ხო არ დადისო. მანამდე ზაღალ გეტყვი რომ აი კარგად გაიქცა გორკოძე მარცხენა ფლანგზე, კარგად მიეძალა და არა, პასი არ გამოავიდა, კიდევ თავისით მიიწევს, ორაჯი უტია, ორში გენაცვალე, რა კაი ბიჭია, ზიბზიბაძეც გადააწოდა ბურთი. და რო კაი მჭამელებს. ბარო, ბარო! ალკოტესტზე შემოწმდი, თუ არ შემოწმდები პატივცემულო და გეწერება შესაბამისად. სალიშენიო ქვით არის, მართვის უფლება ჩამოგერთმევა, იმიტომ რომ ალკოტესტზე უარს აცხადებ, რომ შემოწმდე. კაი, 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 კაი. კაი, всё, მანქანა კი გაჩერდი, ასე არა. გაჩერდი ბოძიშვილი ვიყო. გაჩერდი მანქანა. გაჩერდი ჩემი დედა შევეც. შიყო მაგა ცუდი გზა ბოძიშვილი ვიყო. ჩემი დედა შევეც. გაჩერდი მეწყინება მაგა ბოძიშვილი ვიყო. ჩემი დედა მოწყე. დედა! ბოძი.